და უნიკალური აღმოჩენა გუდაბერტყის ნამოსახლარში არქეოლოგებმა გორთან ახლოს ორი კულტურული ფენა აღმოაჩინეს. ზედა პირველი ფენა ძველი წელთაღრიცხვის მერვე-მეხუთე საუკუნეებს მოიცავს, ხოლო ქვედა ფენა მტკვარ არაქსის კულტურას ეკუთვნის და სავარაუდოდ ძველი წელთაღრიცხვის მესამე ათასწლეულით თარიღდება. არქეოლოგიური აღმოჩენა იმით არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, რომ გორის მწვერვალზე მიწის ზედა ფენაში არქეოლოგებმა მეხუთე საუკუნის სამლოცველოს ნაწილსაც მიაკვლიეს. ორსაფეხურიანი საკურთხეველი თიხითაა აგებული. აღმოჩენილი მასალა გორის ისტორიულ ეთნოგრაფიულ მუზეუმში განთავსდება. სულები სხვადასხვა სახის არის, ამ ტიპისა ჯერჯერობით აღმოჩენილი არ არის საქართველოში. არის ვარაუდები, რომ მცხეთასთან უნდა ყოფილიყო, მაგრამ ის ესე კარგად შენახული და ისე რომ ვთქვათ, შეგვეძლოს შევადაროთ იმას ზუსტად ესეთი იქ არ აღმოჩენილა. მუზეუმს მოლაპარაკება აქვს, მემორანდუმი აქვს გაფორმებული არქეოლოგიის ცენტრთან და ყველა ეს აღმოჩენილი მასალა, რაც კი გუდაბერტყაზე მოიპოვება, დაბინავდება ჩვენს მუზეუმში.